სლოვა ეგრევე და დაიწყო მანქანის დაჯახების ხმა. რაციაში მოასწარი დაძახება, რომ მივხვდი რაღაცა უბედურობა ხდება, რომ ვაკავებ და აცადეთ სპეცნას. ერთ-ერთმა სპეცრაზმელმა უკვე მირბენის დროს, ეს აღნიშნავს, რომ იქ ვიდექი. მირბენის დროს გამოაღო კარები, საიდანაც მესამე ადამიანი ვიღაც უკან ვინც იჯდა, ის გადმოიყვანა მანქანიდან, რომელსაც გაუვარდა ცესასორი იარაღი მაკაროვის სისტემის ხელიდან და ეს ადამიანი გადმოიყვანა, ან ზუსტად ან მიაწვინა.